უკვე რამდენიმე დღეა გორგიძის ქუჩაზე ტენდერში გამარჯვებული ფირმა კომფორტი 2001 გაზიფიცირების სამუშაოებს აწარმოებს. Პროექტით ფირმამ აღნიშნულ ქუჩაზე ქსელის მონტაჟი უნდა მოახდინოს, თუმცა როგორც მოსახლეობა აცხადებს, კომფორტი 2001 იქ მიმდინარე სამუშაოებს ყოველგვარი ნორმების დაცვის გარეშე აწარმოებს. Ასევე დარღვევებია პროექტის პირობებშიც. Gazis milebis pirveladi dapharva im nedleulit ar khdeba, rats proektit iqo gatvalisinebuli. Municipalitetis gamgebeli aghnishnuli sakitkhit pirad daintereste. Tetsi gatsvindeba da tarash ver gairio. Sme daintereste ekhla bunebrivia, rom sheneblobis dros patara ukherkhrovebi igriznoba. Diskomforti ikneba. Magram iseti rasats dges nakhe ekhla ak ჩემთან სახლის წინ მე ჭამას ყველა მოლოდნის გადააჭარბა. Სრული იგნორირება ელემენტარული მაცხოვრებლის უფლების. Სრული იგნორირება. Არ შეიძლება ერთი ინფრასტრუქტურა შენდებოდეს, დაიგეგმოს მეორე ინფრასტრუქტურის ზიანის ხარჯზე. ელემენტარულად ადამიანებს არ აქვს საშუალება რომ უსაფრთხოდ მივიდნენ თავის საცხოვრისად. Ხანდახან იმასაც ვფიქრობ, ესეთი გაზი რასაჭიროა თუ ადამიანმა ვერ ისარგებლა, თუ გინდა იმ გაზითაც. Დიდი დისკომფორტია შექმნილი. ეს უკვე დისკომფორტს იძლება, რაც შეეხება უბრალო კულტურას წარმოების. Ნულის ტოლი და პლუს ამას ემატება ის, რომ რაც ჩადებული აქვს პროექტში, პირველ რიგში, რაც მე ვნახე ახლა და ახლა დავინტერესდები და თუ ძალიან აინტერესებთ ნებისმიერ პროექტს ექსპერტიზის დონეზე შემიძლია წავიკითხო. პირველ რიგში შევსება, პირველადი შევსება იმ თხრილის არ ხდება ქვიშით, როგორც არის ეს პროექტში გათვალისწინებული. ეხლა იმის მტკიცება, რომ ქვიშა და ლამი ერთია, მაგის მტკიცება ცოტა უხერხულია, იმიტომ რომ სახელები სხვადასხვა აქვს. თუ არ ულაპარაკებ ფიზიკურ და ფიზიკურ მექანიკურ თვისებებზე მტკიხის და იმის, მაგრამ თუ ასია და სხვა მიზეზები არ აქვს, მაშინ და ეს პროექტში უნდა ჩასვან ის რა ან პროექტი ისე უნდა გააკეთოს როგორც პროექტში და თუ არ აკეთებენ, მაშინ პროექტი უნდა შეიცვალოს. მაგის გარდა კიდევ არის კიდე ერთი ყველაზე მძიმე რამ. Дер цқали იყო იმ პერიოდში, როცა სერვისი აკეთებდა, აბსოლუტურად იგნორება გაუკეთეს, ქუჩა დააზიანეს და დაანაგვიანეს, როგორც ნაომარ მდგომარეობაში და ეხლა ნაომარ მდგომარეობაშია. ელემენტარულად პირობები რომ შეუკრას მაცხოვრებელს და არ გააღიზიანოს, ჩვენ ამას ვითხოვთ. ეს არის ჩვენი პრეტენზია. Მე გეუბნებით, არ გვინდა ჩვენ გაზის მონტაჟი ადამიანების გაღიზიანების ხარჯზე. ჩვენ ამას ვაკეთებთ ადამიანის კომფორტის შეკვრისთვის და არა გაღიზიანებისთვის. მე პირად კონტროლზე ავიყვან ამას. Მე გუშინ ჩავსვი საქმის ყურში გუბერნატორი, რომ არის გაუგებრობები მოწეულ კომპანიასთან. Მე დღეს ვაპირებ დოკუმენტებს ჩავხედო და ვაპირებ ენერგეტიკის მინისტრს მიმართულე. Ქვიშა არსებობს სხვადასხვა კატეგორიის. Ქვიშა არსებობს ძალიან წმინდა ფრაქცია, წმინდა ფრაქცია, რომელსაც ლამი ქვია კიდე მეორენაირად. Არსებობს ქვიშა 3-4 ფრაქცია, რომლის დაყრა არ შეიძლება იმაზე, იმიტომ რომ წმინდა მინისტრი არის ბეტონისთვის. Ამის დასაყრელად უნდა იყოს 0-დან 0-3-მდე ფრაქცია. აი ეს არის დაყრილი ზუსტად ზედ. Პროექტის მიხედვით ამავე ფირმამ უნდა მოიყვანოს გორგიძის ქუჩის ტერიტორია პირველად მდგომარეობაში. აღნიშნული საკითხის მოგვარება მუნიციპალიტეტის გამგებელმა პირად კონტროლზე აიყვანა.